партნიорство თავური ფუნქცია რომ გაყიდოს მწარმოებლის პროდუქტი ის თუ როგორ გაყიდის ეს უკვე დამოკიდებულია რამდენად ძლიერი და კომპეტენტურია და რამდენად აქვს мотиваცია გაყიდოს მწარმოებლის პროდუქტი მწარმოებელი მისთვის უნდა იყოს სასურველი და მნიშვნელოვანი გაყიდვის არხები შესაძლოა სხვადასხვა იყოს საცალო გაყიდვის ობიექტები ქსელური თუ არაქსელური მაღაზიები სპეციალიზებული მაღაზიები საბითუმო ვაჭრობის ობიექტები, ბაზრობები, საწყობები, ჰიპერმარკეტები, პირდაპირი გაყიდვები, ინტერნეტ გაყიდვები, horeca და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია, რომ გაყიდვები იყოს სტაბილური, დინამიური და მწარმოებლის ინფორმაციის გაყიდვების შესახებ. პროდუქციის შეנახვა. მწარმოებლის მიერ პროდუქციის იმპორტიორი დისტრიბუტორისთვის მიწოდების შემდეგ, აღნიშნული პროდუქცია ხდება იმპორტიორის საკუთრება. შესაბამისად, პროდუქციის სათანადო პირობებში შეנახვა მის პასუხისმგებლობაში შედის. როგორც წესი, იმპორტიორი კომპანიებს გააჩნიათ საკუთარი ან დაქირავებული სასაწყობო მეურნეობები, სადაც ისინი ინახავენ პროდუქციას და საიდანაც ახდენენ მის დისტრიბუციას. პროდუქციის ხასიათიდან გამომდინარე, მისი შეנახვის სათანადო პირობებს დიდი მნიშვნელობა აქვს და ამაზე ზრუნავს იმპორტიორი დისტრიბუტორი. აქტუალური ინფორმაციის მიწოდება партნიორი არის პირველ წყარო, ვისგანაც მწარმოებელი ყველაზე აქტუალურ სანდო და ახალ ინფორმაციას იღებს. ეს შეიძლება ეხებოდეს როგორც ადგილობრივ საკაუნდებულ ცვლევებს, ასევე კონკრეტულ ბაზარზე არსებულ სიტუაციას. მაგალითად, პარტნიორს შეუძლია დააკვირდეს თაროზე განლაგებულ პროდუქტებს, აწარმოოს ფოტო მონიტორინგი, თვაყური ადევნოს კონკურენტებს და ამatナビჯებს და ასე შემდეგ. ყოველევე ამის საფუძველზე პარტნიორს შეუძლია შეესთავაზოს მწარმოებელს დასაბუთებული წილობები, ეთიკეტის ფასის და სხვა საკითხების შესახება. პარტნიორი ასევე აკვირდება მომხმარებლის ქცევას და შესაბამისად რეაგირებს მასზე. მწარმოებელი არ იმყოფება საექსპორტო ბაზარზე. იქ იმყოფება პარტნიორი, შესაბამისად ბაზრის მაジცემაზე ხელი სწორედ მას უჭიროს. მნიშვნელოვანია, რომ პარტნიორის მეშვეობით ეს მაジცემა დროულად და ზუსტად იყოს მიტანილი მწარმოებლამდე. ასევე მნიშვნელოვანია, რომ მწარმოებელი ყურადღებას აქცევდეს და იზრდება სამ ინფორმაციას და პარტნიორთან ერთად ახდენდეს სწორ და დროულ რეაგირებას. ეს უაღრესად მნიშვნელოვანია ბაზარზე ხანგრძლივადიანი წარმატების შესანარჩუნებლად. მარკეტინგული აქტივობები. პარტნიორები ადგილზე ახორციელებენ მარკეტინგულ აქტივობებს, რომელთა ტიპი, რეგულარულობა და ბიუჯეტი განსხვავებულია როგორც ქვეყნების, ასევე პარტნიორების მიხედვით. ცხადია კონკრეტულ ბაზარზე პარტნიორია კომპეტენტური, შესაბამისად ინიციატივა და იდეები მომეტესწილად მისგან მომდინარეობს. მიზანშეწონილობიდან და ფინანსური შესაძლებლობებიდან გამომდინარე, წარმოებელი პარტნიორის ინიციატივას მხარს უჭერს, რაც შეიძლება გულისხმობდეს როგორც ფინანსურ ხარდაჭერას, ასევე რაიმე აქტივობაში მონაწილეობასაც. რაც მეტია კონკურენცია, მით მეტი ქმედებებია საჭირო, რათა პროდუქტი და ბრენდი იყოს შესამჩნევი მოხარავლისთვის და გაყიდვები იყოს დინამიური. მარკეტინგული აქტივობების ბიუჯეტი დამოკიდებულია შეთანხმებაზე. партნიორმა შეიძლება სრული დაფინანსება მოითხოვოს მეწარმისგან, შეიძლება ნახევარი, ან შეიძლება თავად დააფინანსოს სრულად. მაგრამ სხვაგვარად ნახოს სარგებელი და ასე შემდეგ. მარკეტინგული აქტივობის ტიპები მრავალნაირია: დაწწებული ფასდაკლების აქციებით, სხვადასხვა გათამაშებებით, თემატური თუ სადღესასწაულო აქციებით, ბრენდის ცნობადობის გაზრდაზე მიმართული კამპანიებით და ასე შემდეგ. ის თუ რომელი ტიპის მარკეტინგული აქტიობა არის ჩასატარებელი, დამოკიდებულია ბაზრის კონიუნქტურაზე და იმ მიზანზე, რომელსაც გვინდა რომ მივაღწიოთ. როდესაც წესი პარტნიორმა უკეთიცის, თუ რომელი აქტიობა არის ყველაზე შედეგიანი და შესაბამისად გვთავაზობს, სხვადასხვა აქტიობებს. გარემოში, სადაც ყველა პროდუქტის მიმართულებით მაღალი კონკურენციაა, მარკეტინგული აქტივობების ჩატარება აუცილებელია. ამ კუთხით პარტნიორსა და მეწარმეს შორის მარკეტინგულ აქტივობებში თანამშრომლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი.